გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს რიგგარეშე კომისიის ხდომაზე სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში განსახორციელებელ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე იმსჯელეს, რომლებიც ეგრეთ წოდებულ სოფლის კრებებზე მოსახლეობასთან ერთად შეირჩა. ამ მიმართულებით მუნიციპალიტეტში მილიონზე მეტი ლარი დაიხარჯება. მოეწყობა სანიაღვრე არხები, გზები და გარე განათებები. ეს არის კრებების მიერ შერჩეული და სოფლის კრებების მიერ და ჩვენ ახლა ეს ყველაფერი ამას უნდა პროცედურულად საკრებულოს ხდომაზე უნდა დავამტკიცოთ და ამის შემდგომ დაიწყება უკვე გამოცხადება სამუშაოებზე ტენდერები, ან შეიძლება პირდაპირ დაბალ თანხებზე შეიძლება პირდაპირაც გაფორმდეს ხელშეკრულებები. ეს პროგრამა იცით თქვენ რომ მოსახლეობის რაოდენობის მიერ თითო ადამიანზე 10 ლარი არის გამოყოფილი და შესრულებული სამუშაოებიც უკვე აქედან არის თანხების შესაბამისად ხდება და იმ ხელშეკრულებისა, რომელსაც გაუფორმებს შესაბამის კომპანიას. მთლიანობაში არის 1,700,000. ძირითადად რა პროექტები შეირჩა? არის სხვადასხვა პროექტები არის, აი მაგალითად სოფლის სასაფლაოების შემოღობა, არის სადღაც სანიაღვრე არხები იყო დაზიანებული სოფლისა და სოფელმა გადაწყვიტა რომ ისი შეკეთება, იმისი ბაღებთან მიმავალი გზების მოწესრიგება, წყლის სისტემების მოწესრიგება, სადაც დაბალ თანხებზე არის საუბარი.